ჩვენ ცხოვრობ დროში, რომელშიც ყოველგვარი დიდი განძი ხურდავდება, რომელშიც ერთ დაეკარგა ყოველგვარი იდეალები და მიწას ჩასცქერეს. როდესაც ყოველგვარი უზნეობა და უპატიოსნება სიწმინდის შარავანდედით იმოსება და თვით სიმწვერვალემდე მიღწეული ბრძოლა არსებობისათვის ადამიანში ადამიანობას კარგავს და სპობს. ამბობდა გრიგოლ ფერაძე 1931 წელს პარიზში. ვფიქრობ, ძალიან გავს ჩვენ დროს. და ასეთ დროს ზოგჯერ საკმაოდ ძნელია მიმართოს საკუთარი ძალების სიკეთისკენ. მაგრამ სწორედ ამგვარ გარემოში ეძებდა სიკეთეს თვითონ გრიგოლ ფერაძე და თავის ძალებს მისკენ მიმართავდა. ამის დასაყრდენი კი მისთვის რელიგიური განცდა იყო. რელიგიურ განცდას არ სწამს სიბნელე, ამბობდა მამა გრიგოლი, და რელიგიურად განწყობილი თვით უკუნეთში ცხედავს ღვთის ნათელს, გინდათ სიბნელით გარემოცვლის, და ტორტმანით, ნელი ნაბიჯით, გინდათ ფეხი ათასჯერ დაუცურდეს ამ ქვას წამოკრას, მაინც ისწრაფის და იშვერს ხელს იმ ნათლისკენ, ისე როგორც თუგნებავთ ახალფეხატგული ბავში რომელიმე საგნისკენ, რომელიც მას იზიდებს. გრიგოლ ფერაძის მთელი ცხოვრება იყო სულა ამ ნათლისკენ და ამიტომ დღეს მისი გახსენება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. წმინდა მღვდელმოწამე გრიგოლ ივერიელი ფერაძე იყო ბიძაჩემი. ჩვენი გვარი სამღვდელო გვარია. წარმოშობით ვართ ზესტაფონის რაიონის სოფელ ზემო საქარიდან. წმინდა მღვდელმოწამე გრიგოლ ივერიელი დაიბადა 1899 წლის 31 აგვისტოს ბაკურციხის მოძღვრის რომანოს ფერაძის ოჯახში. დედამისი მარიამ სამადალაშვილი ასევე მღვდლის ბესარიონ სამადალაშვილის ქალიშვილი იყო. მამა გრიგოლს ჰყავდა ორი ძმა, უფროსი არჩილი და უმცროსი ვასილი მამაჩემი. რომანოზი ადრე გარდაიცვალა და ობოლი შვილების გაზრდა მთლიანად დედის კისერზე გადავიდა. მამა გრიგოლმა გააგრძელა რა ოჯახის ტრადიციები, მან დაამთავრა ჯერ სასულიერო სასწავლებელი, ხოლო შემდეგ სასულიერო სემინარია წარჩინებით, რომლის რექტორიც იყო აკადემიკოსი კორნელი კეკელიძე. 1918 წელს იგი შევიდა თბილისის უნივერსიტეტში ფილოსოფიის განყოფილებაზე. 1919 წელს მას მოუხდა დროების სწავლის შეწყვეტა, ვინაიდან იგი გაწეული იქნა სავალდებულო სამხედრო სამსახურში. 1921 წლის თებერვალში საქართველოში შემოიჭრა ბოლშევიკური რუსეთის მე-11 არმია დაპყრობის მიზნით და მაშინ მრავალმა მამულიშვილმა აიღო იარაღი ხელში, რათა დახვედროდა მტერს და დაეცვა თავის სამშობლო. მათ შორის იყვნენ სამივე ძმა, არჩილი, გრიგოლი და ვასილი, და სამწუხაროდ 25 თებერვალს მოხდა საქართველოს სრული ანექსია და დამყარდა ბოლშევიკური რეჟიმი. იმის გამო, რომ გრიგოლს ემუქრებოდა რეპრესიები ბოლშევიკების მხრიდან, ბატონმა კორნელი კეკელიძემ იგი გააგზავნა მანავში მასწავლებლად. 1921 წლის სექტემბერში, გელათის საეკლესიო კრების გადაწყვეტილებით, გრიგოლ ფერაძე გაგზავნილ იქნა გერმანიაში თეოლოგიური ცოდნის მისაღებად. მართლაც გვიან შემოდგომაზე იგი გაემგზავრა გერმანიაში, მაგრამ სამწუხაროდ მას სამშობლოში დაბრუნება აღარ ერთა. ასე რომ 22 წლის გრიგოლ ფერაძე იწყებს ცხოვრება საზღვარგარეთ. თავდაპირველად გამოცდები ჩააბარა ბერლინის უნივერსიტეტში, სადაც სწავლობდა რელიგიის ისტორიას, კლასიკურ და აღმოსავლურ ენებს. ამავე უნივერსიტეტში დაიცვა საკანდიდატო დისერტაცია, ხოლო ბონის უნივერსიტეტში ქართული ბერობის ისტორიაზე დაწერილი ნაშრომისთვის მიენიჭა დოქტორის წოდება. 1927-32 წლებში ბონის უნივერსიტეტის ქართული და სომხური ენების ლექტორია. მაგრამ აი რას წერს გრიგოლ ფერაძე კათოლიკოს პატრიარქ ქრისტეფორე მესამეს. შეიძლება თქვენს უწმინდესობას მოეხსენებოდეს, რომ მესამე საეკლესიო კრების დადგენილებით მე ვიყავი გამოგზავნილი გერმანიაში ღვთისმეტყველების შესასწავლად. არტულ აისტის დახმარებით და გზის ჩვენებით უკვე ორი წელიწადია რაც მიაღწია ჩემს მიზანს. ესე იგი შევისწავლე ღვთისმეტყველება არამხოლოდ გერმანიაში, არამედ ბელგიაში და ინგლისში. ორი წლის წინ მიწვეული ვიყავი ჩემი ძვირფასი მასწავლებლის პროფესორ გუსენის თანამოადგილედ ბონში, ქართულ-სომხური ფილოლოგიის კათედრაზე. მეცნიერულად მაქვს ყოველგვარი საშუალება განვითარების და წარმატებისა. ნივთიერად სრულიად უზრუნველყოფილი ვარ. მიუხედავად ამისა, კვადნიერდები მის უწმინდესობის წინაშე თხოვნით.
ვინაიდან სულიერად მეცნიერული მუშაობა სრულიად არ მაკმაყოფილებს, უმორჩილესად გთხოვდოთ ამეხმაროთ საქართველოში დაბრუნებაში, ჩვენი მრავალტანჯული ეკლესიის წიაღში სამუშაოდ. მცდელობებს შედეგი არ მოაქვს, საშინლად ვიტანჯები, წერს კორნელი კეკელიძეს, არაფრის ხალისი არ მაქვს. რისთვის ვიტანჯი ამდენი, რისთვის მოვიარე თითქმის მთელი ევროპა, რატომ არ მიშვებენ სახლში? მოგვიანებით კი ამბობს, ვინაიდან სამშობლო ვარს მეუნება დაბრუნებაზე, იძულებული ვარ შევეგუო ემიგრანტის ხვედრს. 1920 წელს შოპის დღეებში მძიმე დაავადდა. სიკვდილის პირას მისულს ჰქონდა ხილვა, რომ ბოლომდე უნდა მიეძღვნა თავი ღვთისთვის. ამის შემდეგ გამოჯამრთელდა. 1921 წელს გრიგოლ ფერაძე აღიკვეცა ბერად. მალე ეკურთხა მღვდლად და პირველ წირვაზე მის მიერვე დაარსებულ პარიზის წმინდა ინას ქართულ ეკლესიაში თქვა: ჩემი პირველი მოვალეობა არის და იქნება გითხრათ. მართლმადიდებლობა არის უდიდესი განძი, რომელიც ჩვენ სერს ოდესმე ქონია. ამ განძისთვის მსხვერპლად იწირებოდნენ ჩვენი წინაპრები. არჩევდნენ ყოველგვარ შეურაცხყოფას და თვით სიკვდილს, ფუფუნებას და თუგნებავთ პოლიტიკურ სარგებლობასაც. მართლმადიდებლობა არის თვით ღირებულება, მხოლოდ და მხოლოდ ამისთვის ღირსცხოვრება და სიკვდილიც. ხოლო რაც შეეხება ემიგრანტის ხვეთს, ამას ბოლომდე მაინც ვერ ეგუება, რადგან რამდენიმე წლის შემდეგ აღიარებს, რომ პარიზის ცამის გრძნობას და გულს არაფერს ეუბნება და ენატრება საქართველოს ცამ, ანუ მისივე თქმით ის სულიერი უხილავი სილამაზე, რომელსაც მხოლოდ ის გრძნობს და ხედავს, განიცდის და იცის, ვისიც ეს სამშობლოა და ეს სულიერი უხილავი. როცა ეკლესია ლოცულობს ან ლაპარაკობს სამშობლოზე, ის არ გულისხმოს პირველ რიგში ტაძრებს, ან საქართველოს მზეს, ან მთებს, ან ველებს, არამედ იმ ადამიანს და მის კეთილდღეობას, რომელიც ყველა მათ ქმნის, სდარაჯობს, სულს უდგავს, ინახავს და იცავს. და როდესაც ეკლესია ლაპარაკობს ადამიანზე, მას აქვს პირველ ყოვლისა ის ადამიანი სახეში, რომელიც გრძნობს წინაპრების ანდერს და ესმის ენა თავისი ქვეყნის და რომელმაც იცის პასუხისგებლობა თავისი ცხოვრების ამ ანდერძის წინაშე. და ეკლესია უდგას გვერდით ამ ადამიანს და ეხმარება მას ამ ანდერძის სასრულებლობაში. და ეს ანდერძია, ძიება ღვთისა და ძიება ღვთის სიმართლის ამ ქვეყანაზე. ამ სიტყვებში საოცარი სიმძაფრით ჩანს ადამიანის მოვალეობა ღვთის, ერისა და საკუთარი თავის წინაშე. და გრიგოლ ფერაძემ, როგორც მოძღვარმა, მეცნიერმა და მოქალაქემ, ბევრი რამ გააკეთა ამ მოვალეობის შესასრულებლად. რომ უყურებ მის მოღვაწეობას აი ამ შორს, ამ შობლოდან, ესე იგი მხედავ, ესე იგი რა დიდ სულიერ ძალებს, დიდ ფიზიკურ ძალებს, არ ვიცი, ადამიანი, ერთი ადამიანისთვის რაღაც თითქოს შეუძლებელს და ამით ის მაგონებს ძალიან იმ ძველ ჩვენს მოღვაწეებს, ათონის შავი მთის მოღვაწეებს, რომელთა ნამოღვაწარის და ეს მემკვიდრეობის სიას რომ გადახედავ, ესე იგი ვერ წარმოიდგენ, რომ აი ერთ ადამიანს თავისი სიცოცხლის მანძილზე, თან ისინი დიდხანს ცოცხლობდნენ, ცხოვრობდნენ მოგეხსენებათ, აი მოესწროთ ამდენი რამის გაკეთება. სამწუხაროდ საქართველოში არ არის ცნობილი მისი ნაშრომები. ერთი ორი ნაშრომია თარგმნილი, მათ შორის ეს უცხოელ პილიგრიმთა ცნობები საქართველოს ბერ მონაზვნობის შესახებ პალესტინაში, ბრწყინვალე ნაშრომი, მისი დისერტაციის გარკვეული ნაწილი. მთელი დისერტაცია არ შემორჩა, მხოლოდ 40 გვერდი შემორჩა. ეს არის უაღრესად დიდი შრომის, დიდი ძალისხმევის, მე არ ვიცი, რაღაც არაადამიანური შრომით მოპოვებული მასალა, რომელიც გაფანტული იყო ევროპის სხვადასხვა ქალაქში, როგორც ბიბლიოთეკებში, ასევე ისეთ საცავებში, სადაც საცავებიც კი არ არის, აი სარდაფებში, აი ფოლიანტები, ესე იგი უნდა სპეციალურ ჩექმებს იცმევენ და ეძებენ აი ამ ხელნაწერებს და აი ამ ხელნაწერებში აღმოჩენა აი ამ ცნობებისა, წარმოიდგინეთ როგორი რთული საქმე იქნებოდა. მაგრამ ეს მისი ცხოვრების ნაწილი იყო. ნაწილი კი არა, მთელი მისი ცხოვრება აი ამ აი ამ შრომისაგან შედგებოდა და მისი აღმოჩენილი არის სხვათა შორის, რაც არ იყო ბოლო დრომდე ცნობილი, მისი აღმოჩენილი იყო, აღმოჩენილია ტიპიკონი პეტრიწონის მონასტრისა, რომელიც სომხურად იყო მიჩნეული.
Rom kovalim schorpli, rom sa tkven gamoyeb. Schorplat kiara, armet sruliat bunebriuda tavistavat mavaleobat gechvenot. Alba soret aseti bunebriu mavaleoba iko mistuis sakutari sibdulits osven simshi. Manamdegi rogor tsampoben iqo shuri da mtroba isev kartvelebisgan. Იყო დაპატიმრება გესტაპოს მიერ დევნილი ებრაელების დახმარების ბრალდებით. Იყო ასევე წერილი ვარშავის პავიაკის ციხიდან. ბინა ავეჯით, თხოვთ გადასცეთ ვინმე კანცელარიის მუშაკს. Чем я дабрунების შემთხვევაში უანდერძებ ჩემს ბიბლიოთეკას მეტროპოლიას. Ნივთები გაყიდეთ, ხოლო მიღებული თანხა გადაეცით ჩვენი სამრევლოს ობოლ ბავშთა სახლს. Ჩემი ქართული წიგნები და საბუთები, აგრეთვე ხატები, ომის შემდეგ მეტროპოლიამ უნდა გადასცეს ქართულ ეკლესიას. Როგორც გესტაპოდან პოლონეთის ეკლესიაში გამოგზავნილი SDP შეიტყობინება, არქიმანდრიტი გრიგოლ ფერაძე გარდაიცვალა 1942 წლის 6 დეკემბერს. დღემდე არ არის ბოლომდე გარკვეული გრიგოლ ფერაძის სიკვდილის ზუსტი ვერსია. Полнетис прессаში გამოქვეყნებული ერთი ცნობა ასეთია. ფერაძე გარდაიცვალა გაზის საკანში, ოსვენციმის საკონცენტრაციო ბანაკში. გაზის საკანში შევიდა ნებაყოფლობით, ბრავოშვილიანი პატიმრის ნაცვლად. ეს ცნობა მიტროპოლიტ დიონისეს მიაწოდა ბანაკიდან დაბრუნებულმა ყოფილმა პატიმარმა, რომელმაც მოიტანა არქიმანდრიტ ფერაძის ჯვარი. მეორე ვერსიით, ოსვენციმში ერთ პატიმარს რაღაც დანაშაული ჩაუდენია. იმასაც ამბობენ, რომ არავითარი დანაშაული არ მომხდარა და ბანაკის ადმინისტრაციამ თვითონ მოიგონა რაღაც დანაშაული თუსაღების დასაჟდელად. Патиუნები საშინელ ყინვაში შიშველი დაუყენებიათ და უთქვამთ, ასე იდგებით ყინულზე სანამ დამნაშავე არ გამოჩდებაო. მაშინ წკრივიდან გამოსულა გრიგოლ ფერაძე და განუცხადებია, რომ თვითონ ჩაიდინა დანაშაული. მას თურმე ჯერ ზაღლები მიუსიეს, მერე კი бенზინი გადაასხეს და დაწვეს. არსებობს კიდევ სხვა ვერსიებიც, მაგრამ ყველას ერთი რამ აქვს საერთო, ესაა თავდადება მოყოსისათვის. მამა გრიგოლმა ამაზეს თქვა სიკვდილამდე დაახლოებით 10 წლით ადრე. მოქალაქეობა არის მსხვერპლის გაღება. თავისი საკუთარი თავის დაწვა სხვისთვის გასანათლებლად. ვერსიების სიმრავლე კი მეტყველებს პოლონელების სიყვარულზე. ალბათ ამიტომაც შეექმნა მაშინ ეს ლეგენდები, შემდეგში კი უკვე სტატიები, ხატები, ფილმი. ასეთი მოწამებრივი სიკვდილის შესაძლებლობა მას კიდევ ერთხელ ჰქონდა უფრო ადრე, როდესაც ის საქართველოს განზეულობის ექსპერტად დანიშნეს გერმანელებმა და მან ასეთი დასკვნა გამოიტანა, რომ მას არავითარი მატერიალური ღირებულება არ ჰქონდა ამ განზეულობას და ის მხოლოდ ეროვნულ ღირებულებას შეადგენდა და მაგრამ აი რომ ერთი ყუთიც კი გაეხსნათ, მას სიკვდილი არ ასწდებოდა. მაგრამ აი არასდა მას ეს მოწამებრივი სიკვდილი, როგორც ჩანს, ღვთისაგან გამორჩეულ ადამიანებს ერგებათ. ეს და ღვთისაგან გამორჩეული იყო თავისი პიროვნული ღირსებებით, ეკლესიისათვის სამსახური, მართლმადიდებელი ეკლესიისათვის. 70-იან წლებში პოლონეთის მართლმადიდებელი ეკლესიის სინოდმა დააყენა საკითხი არქიმანდრიტ ფერაძის წმინდანად შერაცხვის თაობაზე. ყველა მერცულოვნად დაუჭირა მხარი ამ წინადადებას, მაგრამ გამოითქვა აზრი, რომ ეს მის სამშობლოში უნდა მომხდარიყო, რათა როგორც ღირსეულ მამულიშვილს მის სულ საბოლოოდ დაემკვიდრებინა ადგილი ნამდვილ სამშობლოში, ქართულ წმინდანთა შორის. ღვთის ნებით ეს აღსრულდა 1995 წლის 19 სექტემბერს სვეტიცხოველში. არქიმანდრიტი გრიგოლ ფერაძე კანონიზირებულ იქნა წმინდანად და ეწოდეს მას წმინდანად.
მე როდესაც გავეცანი გრიგოლ ფერაძის ცხოვრებას და მოღვაწეობას და როდესაც საშუალება მომეცა ამ ადამიანთან უფრო ახლოს, ესე იგი დაახლოებისა, უფრო ესე იგი ახლოს ულერი ურთიერთობის დამყარებისა, ისეთ ჯერერთი ჩემზე იმოქმედა ძალიან ამ ყველაფერმა და მე დავიწყე ფიქრი, რომ რა არის აი თავარი მიზეზი, რატო არის ძალიან მნიშვნელოვანი მისი ცხოვრება და ისეთ მე ესე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა ღონე უნდა ვიხმაროთ იმისათვის, რომ უბრალოდ ადამიანებს გავაგებინოთ, რომ ეს მოხდა. რომ ესეთი ადამიანი არსებობდა, ცხოვრობდა, იცით, აი ყველაზე მთავარი ჩემი აზრით რა არის მის ცხოვრებაში. რომ ჩვენ ახლა ვიწყებთ ფაქტიურად მთელი ქვეყანა თითოეული ჩვენთაგანი ფაქტობრივად ახლა ვიწყებთ ეკლესიასთან ნამდვილი ჭეშმარიტი ურთიერთობის დამყარებას და აი ამ გზების ძიებას. იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში და თითოეულ ჩვენთაგანში არსებობს რაღაც სტერეოტიპები ეკლესიის შესახებ, საერთოდ სრულიერი ცხოვრების შესახებ, რომლებიც მინდა გითხრათ, რომ ასებითაც სინამდვილეს არ შეეფერება, განსხვავდება. და ყველაზე მეტად ეს გამოიხატება იმაში, რომ აი თითოეულმა ჩვენთაგანმა, აი თითოეულმა ადამიანმა, ესე იგი შეიძლება ალბათ მე ვფიქრობ უცბლად აღიაროს ერთი რამ. აი შეიძლება ბევრ რამზე ჩვენ გგონია, რომ ვიცით და გვესმის, მაგრამ ერთი რამ ნამდვილად არავის არ გვესმის. რა პრინციპით, რა კატეგორიით ხდება ადამიანის შერაცხვა წმინდანად? რას ნიშნავს საერთოდ სიწმინდე და რას ნიშნავს ის, რომ ადამიანი შეირაცხა წმინდანად? ახლა ჩვენ ყავს ეკლესიაში დიდი წმინდანები. მაგალითად ყავს წმინდა ნიკოლოზი, რომელიც დაიბადა და თავისი შობით მშობელი დედა განკურნა და ესე იგი რამდენიმე დღისა რომ მონათლეს, რამდენიმე დღისა 3 საათი ემბაში იდგა ფეხზე და ოთხშაბას და პარასკევს, როდესაც ესე იგი ბუნებრივ კვებაზე იყო, ესე იგი ძუძუს არ წმინდა. ოთხშაბას და პარასკევს მარხულობდა. ახლა ესეთ რამეს რომ მოისმენს ადამიანი, რა თქმა უნდა, დიდი თაყვანისმის გზნობით გამიშვალება, მაგრამ მას წმინდა ნიკოლოსთან პიროვნული იდენტიფიკაცია ვერ ექნება, ვერცერთ ჩვენთან. ჩვენ ეს არ გაგვიკეთებ. აი გრიგოლ ფერაძემ რაც გააკეთა ცხოვრებაში, როგორც ის, ეს ყველამ შეგვიძლია გავემეორდეთ. რა თქმა უნდა, ის ნიჭიერი ადამიანი იყო. რა თქმა უნდა, მას რაღაც განსაკუთრებული ნიჭი ჰქონდა, მაგრამ ეს არ იყო თითქოს რაღაც ისეთი აი ზაზებუნებრივი, ის რაც ჩვენთვის მიუწვდომელია. ჩვეულებრივი ადამიანი იყო, სწავლობდა, ცხოვრობდა, მოღვაწეობდა და აი ბევრ კარგ საქმეს აკეთებდა. იცით, ახლა ეს სიტყვებიც არ გამოხატავს თავარას. თავარი ის არის, რომ აი როდესაც თითოეული თქვენთაგანი ღრმად გაეცნობა მის ბიოგრაფიას, აი კარგად გაიგებს, ზუსტად გაიგებს იმ ქმედებების მოტივაციას, რასაც იგი ცხოვრებაში აკეთებდა, თქვენ აღმოაჩენთ ერთ საოცარ ამას, რომ არაფერი მის ცხოვრებაში არ ყოფილა ისეთი, რაც ჩვენთვის არის გაუგებარი თუ რატო და როგორ გადაწყვიტა მან ესე თუ ის მოქმედება. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ მან იცხოვრა ისე, როგორც შეიძლება ვიცხოვროთ თითოეულმა ჩვენთაგან. და ამის გამო ის შეირაცხა წმინდანად. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ სიწმინდე და წმინდანობა ეს რაღაც გაურკვეველი და მიუწვდომელი რამ კი არ არის ჩვენთვის. ეს არის აბსოლუტურად რეალური და აქედან გამომდინარე ყველაზე მთავარი. ეს არის ჩვენი ვალდებულება. და ბოლოს მამა გრიგოლის კიდევ ერთი აზრი გვინდა გაგიზიაროთ, რომელიც ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი ქართველისათვის, ჩვენთვისაც, ვინც სამშობლოში ვცხოვრობთ, და ასევე მრავალი მათგანისთვის, ვინც მის აზრებს გარეთაა. ამათი წლის განმავლობაში ცხოვრებამ სხვათა შორის დაგვანახა ჩვენი საკუთარი საუნჯე, სპეციფიური ქართული, შექმნილი ათასთაობათა მიერ ჩვენში, ჩვენი ქართული სული. ისის ნახეთ, რომ უცხოეთში ეს ჩვენი ქართული ინტერეს არ იწვევს, მათა ინტერესებს ჩვენი ქვეყანა, როგორც მდიდარი ბუნებით და განზეულობით. ჩვენი საკუთარი სული კი არის უკეთილშობილესი და უძვირფასესი ყოველთა მადანთა და საუნჯეთა, და ეს სულია ბატონებო, ჩვენი ეკლესია.